αγαθούδι χαρό θα ανασώδες με ραβιά. Σιώνιζε σαν θεάζει τούμα με τρέλα. Γράμμα τελείας σαν πλουμένη κύκλησης Ρουδάκι πίτσε, σε τσεμοτμίλησο. Σημαίνει το κεφαίρετη, τα γουλικά μυθά. Ρουδάκι πίτσε, σε τσεμοτμίλησο. Και του ήρωα με ουσένα, σύσοτς χρέσα. Δεν σα ρωτά τα ίσκα εντελώ. Σωρί τα γαλίσκα, ζάρευε στα μάτια. Ένα κουμπά, τα υπουργά, σκύβε πιθανή μαζί. Ήδη σε Είμαι δύο πατάρ-πατάρ ένας νιώσεις. Μα πατή έπτε μητρού τζάνα. Δεν. Σελίδα, φωτό σέμεσα, ως γιατί λατρώγα μάρα παιδιά. Να βήτσω το κόβα. Чавак соле мен, чем и губит
εκλεβήσε μην τουραντάω το λέ μη χεβαρνεί τα τσένι κουδί πετρίμα πέμπι κουέντρι σου αγκρόβε σιχτσαβάκ σου εμέ τσένι κουδί. Αι σχηγίνη, αυσέ του αρή, ζήσταρε σιούκι, ρωτσα μη γυρί, ματβόφς μαΐσι, νουγα μη θερεβί, νουρτσέρτι τσούτι. Τετρίβαρ δεβί, κουέτρι σου αγρόβε σιχτσαβάκ σου εμέ, τσέμι γουλί πριν εβίσε, μην τραντάω το βέ μη γε τσέμι, τα τσέμι დიდი ბოდიში რომ ცოტა აი ახლა უკვე დავწნარდი. Всё, ამის შემდეგ უკვე დავწნარდი. ნამდვილად. ხედავ დარბაზში ცისანა, შემი ცისანა. მაბოთ, მაბოთ, მაბოთ. Ნამდვილად არ მეგონა პრესიდენტი დამემართებოდა, მაგრამ დამემართა და კიდევ ერთხელ ვიხდი თქვენ წინაშე ბოდიში. ეხლა მინდა სცენაზე ხოლო გამოვიდეს არაჩვეულებრივი კომპოზიტორი ქეთი გაბისიანი, რომლის სიმღერასაც დღეს მოისმენთ არა ერთს, მაგრამ ჯერ ერთს. Уже зима, скучают березы, звенят бубенчики, как смешный дом. И вы, цыгане, пойте мне песню про любовь, про шальную страсть на снегу. Будто цветы весенние распускается пыльная шаль. И вы, цыгане, наверное, знаете, потеряла ее девушка моя. Ласкают снежинки твои ладони, про нас цыгане поют романс. Судьба замкнула все наши дороги, друг без друга не можем летать. И вы, цыгане, гоните тройку, берем звенят кубельчики, как
струны гитары, уже зима, уже снегопад звенят. Плечи, как струны гитары, уже зима, уже снегопад. Შემდეგი სიმღერა ჩემს შემოქმედებაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ადამიანს, კომპოზიტორს, რომელიც არ ვიცი ზის თუ არა დარბაზში, მაგრამ ალბათ ზის. მე წლების წინ მაქვს ნავღერი სიმღერა, თუმცა იმ სიმღერას ახლა არ ვიმღერებ, ესე იგი სიმღერა დავით აღმაშენებელზე, რომელზეც სხვა შორის მახსოვს ყველაზე დიდი ხანი ვიდა კი მე სცენაზე შესრულების შემდეგ. ეს არის ზურა ჟავია. და მე მინდა სიამოვნებით მოვიწვიო სცენაზე მისი ქალიშვილი ანანო ჟავია და მასთან ერთად შევასრულო სიმღერა, რომელიც მისი დედი კომღეროდა. და ახლა მე სიმღერებ ჩვენ ერთად. მოგესალმებით. Вот мы там могли вот это надо вот это вот сейчас с меня сработать. Ძალიან მოინათა. ადგილას გამოჩნდა
მიმღეროთ ერთად და სიმღერა. საქართველოს ბულბული ხარ რომ მეორე შეიძლება დეა დეა დიდი მადლობა დეა უკვე გამოვხიზდი ნამდვილად გამოვხიზდი და იქიდან ჩანს რომ დაბნეული ვიყავი და დამავიწყდა ჩემი უსაყვარლესი პარტნიორი რომელიც უნდა ყოფილიყო ჩემთან ერთად სცენაზე ორი სიმღერის წინ ჩავხედე და ხედავ რომ დამავიწყდა. მას წარდგენა ნამდვილად დაჭირდება, მაგრამ ვიდრე მაინც ჩემი ნუკრი კაპანაც. მიიღე ჩემი გული. ემოცა ადრე. ხარი რო კიდე მე უკვე ვიცი რომ ხარ ზღაპარი ხარ ზღაპარი რა რაგი ამის სისხლის ზავებმა სადაც გაივლი შენი გზავნილი ნუ შევის თოვლით დაიფარება მე უნდა გძებნა მე უნდა გბო თუნცინა მიდგეს მთელი საწუთ როგორ მე უნდა დაგიმართო როგორ მე უნდა დაისაბუთო ძინა შენთვის დავეშვი შენთვის უნდა ხარობე რომ შენს ბაღებში წარო დავშრე როცა გაქცვალო არ მოვითხოვ დანდობას უნდა შენგან ასვალო ჩემი ახალგაზრდობა მომდივარ შენსკენ შემკთალი შვე და ბალახივით მომავს ლექსები რწმენა მაქვს შენი ნდობა მაქვს შენი გულში გიქრავდა გეალერსები შენ რომ არ იყო ხსნარი იქნება შენ რომ არ ხავლეთ ზვარი იქნება და გული შენი სიმღერასავი გული და გულშია არ გადიღრება ძინა შენთვის დავეშვი